ხვდებით ევროპარლამენტის წევრებს, ვისაუბრებთ რა თქმა უნდა შიდა პოლიტიკურ პროცესებზე, ასევე გვინდა ჩვენს პარტნიორ პარტიებთან გავაღრმავოთ ურთიერთობები, ეს იქნება საუბრის თემა, შეხვდებით არაერთ ევროპარლამენტარს და ფიქრობთ, რომ ეს ვიზიტი იქნება მნიშვნელოვანი იმისათვის, რომ კიდევ უფრო მეტად გავაღრმავოთ ურთიერთობები და თანამშრომლობა. ჩვენ გვექნება რა თქმა უნდა საუბარი ყველა იმ თემაზე, რომელიც აქტუალურია შიდა პოლიტიკური პროცესების კუთხით, ყველა თემაზე გვექნება ღია საუბარი. ჩვენთვის არის მნიშვნელოვანი, რომ იმ სიცრუის ფონზე, რომელიც ვრცელდება ჩვენი ოპონენტების მხრიდან, სიმართლე გავუზიაროთ ჩვენს პარტნიორებს და ეს იქნება რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი წინაპირობა იმისათვის, რომ ქონდეს სჭიდრო თანამშრომლობა ჩვენს პარტნიორებთან.